ხდება იმას რომ ეს მოხდა საქართველოსთან მიმართებაში ალბათ არა მოლდოვასთან არა სომხეთთან თუ აზერბაიჯანთან და სხვა ქვეყნებთან არა რუსეთთან მიმართებაში ეს პირდაპირ მიანიშნებს იმასთან დაკავშირებით რომ არსებობს ცდელობა რომ საქართველო ჩაება ზომში თუ ამაზე ჩვენ თანხმდებით ქართველები რომ ამ ომში ახლა ამ დროს უნდა ჩაერთოს საქართველო, მაშინ ეს სხვა საკითხია. და თუ ჩვენი პოლიტიკა სწორია, რომ ომში არ უნდა ჩაერთოს საქართველო, მაშინ ალბათ ყველასთვის ყველაფერი გასაგებია და არავის დაგვაუწყდეს, რომ თუ საბრძოლები იქნება, იბრძოლებთ ყველგან ბოლომდე. მაგრამ არც ის დაგვაუწყდეს, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც 20% აქვს ოკუპირებული და ოკუპანტი ქვეყნის ჯარი დგას ქვეყნის შუაგულში ცენტრალურ მაგისტრალთან ქვეყნის შუაგულში ამ ფაქტორების გათვალისწინებით ერმა უნდა მიიღოს მაშინ რაღაც გადაწყვეტილება ან ასე ან ისე მაგრამ თუ ეს გადაწყვეტილება და ხალხის აზრი არის ის რომ საქართველო არ უნდა ჩაებას ისეთ ომში სადაც წინასწარ გეწოდინება ყველაფერი მაშინ ყველა დანარჩენში ვართ მართლები მე ვფიქრობ რომ ეს არის იმ პრაგმატული გადაწყვეტილების ნაწილი, რაც საქართველოს ხელისუფალმა უნდა მიიღოს. ამ შემთხვევაში ვერ ფიქრობ იმ პიარზე, იმ მარაზმატიკულ პიარზე, რომელსაც ის ხალხი აწარმოებს, რომელიც ომიდან გარბოდა. ამ შემთხვევაში ვერ ფიქრობ იმაზე, როგორ უღალატეს თავის დროზე ამ ქვეყანას და რა ჩატარეს და რა დაუჭირეს ხარი. ამ შემთხვევაში მთავარია მიიღო გადაწყვეტილებები, როდესაც დადიხარ დამისპირზე, როდესაც დადიხარ ბეწვის ხიდზე, მიიღო სწორი გადაწყვეტილება, რომელიც არის ისტორიულად სწორი და შენი ხალხის და შენი ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარეობს. ან ასე და ან ისე, მაშინ თქვათ, მაშინ პირდაპირ თქვან. რომ დადიან აქ და რაღაცა ის მოგვიწოდებენ ქვეყნის შიგნით, ისინი არიან სიტუაციური თანამოკავშირები თავის ქვეყნის საწინააღმდეგო. ქვეყნის გარეთ ადამიანს ან ადამიანებს, რომლებიც ომში არიან ოკუპანტთან ჩართულები, შეიძლება ბუნებრივი ინტერესი გააჩნდეთ იმისა, ბუნებრივი ინტერესი, რომ სხვა ქვეყანა ჩაერთოს ომში. მათ შორის განსაკუთრებით ისეთი ქვეყანა, როგორც არის ოკუპირებული საქართველო, 20% ტერიტორიებით ოკუპაციით, ტერიტორიების ოკუპაციით. ეს შეიძლება გარედან იყოს ბუნებრივი ინტერესი ვიღაცის იმ კოორდინაციასაც თავი რომ დავანებოთ. მაგრამ ქვეყნის შიგნით ეს ინტერესი საქართველოს მიმართ როგორი ინტერესია და მათ საქართველოა ინტერესებს ქართული ხალხი თუ სხვა რაღაცეები, აი ეს კითხვა ყველა ადამიანმა საკუთარ თავს დაუსვას. თორე კიდევ ვიმეორე, თუ საბრძოლველი იქნება ამაზე ჩვენზე წინ ვერავინ ვერ გააკეთებს ვერანაირ რეაქციას. ამას ვიძახი მთელი პასუხისმგებლობა მე ერთი ადამიანი. რაც ჩემზეა დამოკიდებული, რაც ჩვენზეა გუნდზე დამოკიდებული, მაგრამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ არ ჩავერთოთ იმ ომში, სადაც წინასწარ იქნება გადაწყვეტილი ყველაფერი სამწუხაროდ.